იდეორთულ მოგესალმებით ყველას. შეგახსენებთ, ჩვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადრდას 22-ში დასაუბროთ მომძან და ჩვენი ტელევიზიის დირექტორის მოადგილე დეკანოზე ზურაბ ცხოვრებაძე. მოგესალმებით, მამაო, დაგვლოცეთ. მშვიდობა, მე თვითონ დაგვლოცოთ. დღეს გვინდა ერთ საკითხს შევეხოთ. ეს გახლავთ ის, თუ რა უნდა გააკეთოს ადამიანმა მაშინ, როდესაც გარდაიცვლება მისი ახლობელი. და გარდა ამისა, ჩვენ გვინდა ასევე ყურადღება გავამახვილოთ იმ საკითხზე, რომელზეც ყურადღებას ამახვილებს წმინდა ნიკოდიმოს მთაწმინდელი, როდესაც იგი მიუთითებს რამოდენიმე საცდურს, რაც შეიძლება უშუალოდ გარდაცვალების წინ. ამაზე სხვა შორის ნაკლებად ამახვილებენ ხოლმე ყურადღებას, არადა ამის ცოდნა საჭიროა. ხა, პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის, თუ როდის არის აუცილებელი პანაშვიდების გადახდა, როდის არის აუცილებელი განსაკუთრებული შემწეობა ახლად შესვენებული ადამიანებს. ეს რატომ არის საჭირო? რატომ არის საჭირო ამას გავამხილოთ ყურადღება? თითქოს ეს ჩვენ მთელ საზოგადოებას უნდა იცოდეს და თითქოს უკვე უნდა წესით გამჯდარი ქონდეს ის ხორცში, მაგრამ მოგეხსენებათ, რა მძიმე ტრავმა არის გარდაცვალება ახლობელი ადამიანის. ხშირად ეს იწყებს დაბნეულობას, ადამიანები რაღაცნაირად განიცდიან და ბუნებრივია ეს, რომ განიცდიან თავიანთი ახლობის გარდაცვალებას. და ამ დროს შეიძლება ყურადღების მიღმა მირჩეთ მათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ჰქვია ის, თუ როგორ უნდა ვიზუნოთ ადამიანზე გარდაცვლილზე სულიერ თვალსაზრისით. გარდა ამისა, კიდე შეიძლება სხვა მიზეზიც იყოს. ეს იყო ამ ქვეყნიური საქმეების გავლენის ქვეშ მოქცევა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ღირსეულ ისე გასვენებას და ღირსეულ დასაფლავებას სჭირდება გარკვეული საკითხების მოგვარება, გარკვეული საზრუნავი გახლავთ ეს, რომელიც არ თუ ისე უმნიშვნელოა, ზოგჯერ პრობლემატურიც კი ხდება გამომდინარე სხვადასხვა მიზეზებიდან. და ამიტომ შეიძლება სულიერი მხარე ვიღაცას დაავიწყოს. ამიტომ კიდევ ერთხელ შევახსენებთ ყველას და რა თქმა უნდა თითოეულ თქვენთაგან ვთხოვთ, რომ როდესაც ესე იგი ვინმე თქვენი ახლობელ ოჯახს ეწევა ეს ვთქვათ განსაცდელი გარდაცვალება, აუცილებლად შეახსენონ მათ ის, თუ რა რისი თქმაც ეხლა გვინდა. ეს გახლავთ მესამე, მეცხრე და მეორმოცე დღეები, როდესაც უფლისწინაშე ხდება ადამიანის სულის წარდგინება, გარდაცვლილის სულისა, და როდესაც მას განსაკუთრებული შემწეობა ჭირდება. ამას მიუთითებენ წმინდა მამები საუკუნეების მანძილზე, რომ აი ამ დღეებში, გარდაცვალებიდან მესამე, მეცხრე და მეორმოცე დღეს საჭიროა განსაკუთრებული შეწევნა. ამიტომ უნდა, თუ მოხერხდება, უნდა გადაიხადო სპეციალური წირვა ეს მიცვალებულისთვის. ხალხში ამ შეკვეთილ წირვას უწოდებენ, იმიტომ რომ უკვეთავენ გველს, ეუნებიან მას ზოგადად, ეს არის მსახურება სპეციალური მიცვალებულისთვის. და თუ ეს არ მოხერხდება, მაშინ აი დიდი პანაშვიდი მაინც. გარდა ამისა, ესე იგი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, ეს მესამე, მეცხრე და მეორმოცე დღე არის მხოლოდ ეს ეს არის მინიმუმი იმისა, რაც უნდა გააკეთოს. კიდევ ერთი რამე მინდა მიუთითო, რომ ეს პირველ დღეთ იწლება ის დღე, როცა ადამიან გარდაიცვალა, ეს თქვა, თუ ორშაბათს გარდაიცვალა, რა ეს ნიშნავს, რომ პირველი დღე არის ორშაბათი, მეორე დღე იქნება შესაბამისად სამშაბათი, მესამე ოთხშაბათი, ანუ ოთხშაბათს უწევს მას მესამე დღე და პანაშვიდის შესაბამისად მეცხრე და ასე უნდა გადავითვლოთ მეცხრე და მეორმოცე დღეებით. ეს რაც უნდა ვიცოდეთ, ესე იგი, გარდა ლოცვისა და პანაშვიდებს ჩვენ შეგვიძლია ყოველ დღეს კი გადავიხადოთ, რა თქმა უნდა. ხშირია შემთხვევები, რომ პირველივე დღეს უქმნიან ხოლმე პანაშვიდს. მე მაგალითად ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა წმინდა ილარიონ ქართველის ახლის მე-19 საუკუნეში რომ მოღვაწეობდა, მისმა შეგონებამ, რომელიც ასეთ რამეს ამბობს, რომ თუ გაიგეთ, რომ ვინმე გარდაიცვალა, აი როგორც გაიგებთ, ამ ამბავს, რომ იმ წუთში ყველა სხვა საქმეს თავი დაანებოთ და მისთვის ლოცვა დაიწყეთ. სხვა რამესაც რომ ლოცულობდეთ, ის ლოცვა გადადებითო და დაიწყეთ ლოცვა მიცვალებულს. აი ესე მნიშვნელოვნად მიაჩნდათ წმინდა მამებს, ესე იგი, დაუყოვნებელ ლოცვა მიცვალებულისთვის. სხვა შორის, ამას ბევრად ადრე სხვა ფორმით აღნიშნავდა წმინდა იოანე ოქროპირია, როდესაც ვინმე გარდაგეცვლებათო, შეიძლება რაც შეიძლება სწრაფად განმარტოვდეთო თქვენთვის ოთახში, რომელიმე ოთახში, და დაიწყოთ მისთვის ლოცვაო და ესე იგი დაიწყოს მისთვის ზრუნვა. ესე იგი, მესმის ყველასთვის ბუნებრივია, რომ აი იმ დროს ბევრი საზრუნავია, უცბად უნდა მოწესრიგდეს, სახლი დალაგდეს, თქვათ მომზადდეს, ესე იგი, ჩასასვენებელი მიცვალებულების კუბო და ასე შემდეგ ბევრი სხვა საკითხები. და უცბად ადამიანები ხანდახან მთლიანად ამაზე გადაერთვებიან ხოლმე და აი ეს ლოცვითი მხარე ავიწყდებათ, მაგრამ შეიძლება გადანაწილდეს ხა ამ დროს
ღვთის მადლი საქართველოში არის შემორჩენილი, ნუ თანადგომის დიდი ცნობა და უნარი და აი განსაკუთრებით გარდაცვალების დროს იციან ახლობლებმა იმ წუთში მობილიზება მისვლა და აი ამ დროს შესაძლებელია გადანაწილდეს ერთი ზოგმა ის საქმე გააკეთოს, ზოგმა ეს საქმე გააკეთოს. აი ფსალმუნებსაც უკითხავენ ხოლმე, რა თქმა უნდა. ხო, ფსალმუნი ჩვენ შეგვიძლია მთელი ცხოვრება უკითხოთ ჩვენს გარდაცვლილს და ეს იქნება საუკეთესო და ძალიან კარგი. მაგრამ განსაკუთრებით ამ პირველი 40 დღის განმავლობაში და ძველი ტრადიცია იყო რომ გარდაცვალებამდე არა ყოველდღიურად ესე გაუჩერებლო კითხულობდნენ ხოლმე ფსალმუნს. და მიცვალებულთან იდგნენ. გასვენებდნენ. დიახ. და ერთმანეთს ენაცვლებოდნენ ადამიანები. ნუ შეუძლებელია ხა მარტო ოჯახის წევრები ამას ვერ შეძლებენ, მით უმეტეს როგორცა თქვით უკვე ბევრი საზრუნავი აქვთ, მაგრამ აქედან მოდის აი ეს შეულება რომ იყო რომ ხამეს რო უთენებდნენ მიცვალებულებს, ვახსობ საბჭოთა პერიოდში ვერამი ვერ გეტყოდა რატო უნდა გაგეკეთებინა ეს, მაგრამ რაღაც ეს მყარად იყო გამჯდარი რომ რაღაცა ღამე უნდა გაუტ ერთი ღამე უნდა გაუტინო და ერთმანეთს ენაცვლებოდნენ და აი ეს რადგან არიცოდნენ რა უნდა ეკეთებინათ, ეხლა ეს გადიოდა ხოლმე ეს ღამე საუბარში ხანდახარ ზოგიერთი ასე თქვა ღინოსაც სვავდა რაღაცნაირად მოეხსენებინა ჭიქი. მაგრამ წესაც იყო რა უნდა გაგეთენებინა. წესაც უნდა გაგეთენებინა და ეს იყო აი სწორედ როგორცა ჩანს იმ ჩოულების ანალეკლი, როდესაც ესე იგი ადამიანები ესე იგი სად დღეღამაში მთელი დღე და ღამე კითხულობდნენ ხოლმე ფსალმუნებს. ახლა ნუ ახლა ყოველთვის ეს ვერ ხერხდება ახლა თქო რა ყოველ შემთხვევაში რაღაც ფსალმუნის კითხვას უნდა მიექცეს ყურადღება. ახლა მეორე საკითხი რაც ესე იგი წეღარა თქვი ჩვენო წმინდა ნიკოდიმოს თაწმინდელი თავის ცნობილ წიგში უხილავი ბრძოლა ლაპარაკი სულიერ ბრძოლაზე წოს ლაპარაკობს იმაზე თუ როგორ უნდა მოემზადოს ადამიანი საერთოდ გარდაცვალებისთვის. ის ამბობს ასეთ რამეს, რომ საერთოდ მთელი ცხოვრება ადამიანი უნდა მიეჩიოს იმას, რომ ესე იგი ებრძოლოს ბოროტსულს, ანუ ის უნდა იყოს მიჩო, მას ჩევა უნდა ქონდეს გამომუშავებული იმისა, რომ ესე იგი აი ამ ბრძოლას, ეს ამ ბრძოლას დაუპირისპიროს ესე იგი სარწმუნოება და თავდაბლობა და ღვაწლი და წმინდა მამათა დარიგებების მიხედვით იმოქმედოს. ანუ ბოროტისული ახლა სულ ცდილობს ადამიანი რაღაც შეცნობაში შეიყვანოს, აიმე ცოდვაში წარიტაცოს, უბიძგოს რაღაცა ცოდვისკენ და ადამიანი აი უნდა ცდილობდეს რომ ესე გამოიცნოს ეს ხრიკი და აი აირიდოს თავი, ასევე უნდა იცოდეს ის ესე იგი საშუალებები რომლითაც ეს ხდება ხოლმე, რომლითაც თავს იცავს ადამიანი. ნუ ძირითადად ლოცვა, ზოგჯერ შეიძლება მეტანიები, აღსარების ხშირი თქმას, ხშირი ზიარება, მოლოცვა წმინდან ადგილების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი საშუალება, ეს ძალკე თემა გახავთ. ამიტომ ვინც ამას მიჩეულია უკვე ის სიპტილის წინა პერიოდში, ან სიპტილის მომენტშიც უკვე ეს ჩვევა გამომუშავებული და ასე ადვილად ვერ არ მოტყუდება იგი ბოროტი ძალის მიერ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ჩვენ თავდაჯერებულები უნდა ვიყოთ. ესე იგი სულიერი ბრძოლა გრძელდება ბოლომდე. ბოლო, ესე იგი ჩვენ სულის ამოსვლამდე, ამიტომ არც ერთი წამით არ უნდა მოვდუნდეთ და ამას ადასტურებს იგივე წმინდა მაკარი შემთხვევით, რომ მაკარი, როდესაც ესე იგი მაკარი გავიდა სხეულიდან, რომ გარდაიცვალა, მისი სული ანგელოზებს აყავდათ ზეცაში, იმიტომ რომ განსაკუთრებულ წმინდა ადამიანი იყო და პირდაპირ მიყავდათ საცოფელოში და ბოროტის სულები მიზახოდნენ, რომ შენ გძლიე მაკარიო და მაკარი ამბობდა რომ მე ჯერ არ ვიცი გძლიეთო და სასუფეველში რომ შეიყვანეს, რომ იქიდან გამოზახა, ეხა კი ნამდვილად ვიცი რომ გძლიეთო. ანუ ბოლომდე იგი არენდობოდა თავისას, ბოლომდე იგი მას ეშინოდა რომ მე ხიფში არ ჩაეგდოთ ბოროტ სულებს და ამ პატარნებაში არ ჩაეგდოთ და ესეთი განწყობა არ შეექმნათ, რაც არ იქნებოდა მართებული ესე თქვა ღვთის წინაშე წარდგენის თვალსაზრისით. აი ნიკოდიმოს თაწმინდელი გამოყოფს რამოდენიმე საცდურს, ერთი გახავთ ეს მერყეობა წმენაში, სასოწარკვეთილება, ამპარტავნება და რაღაც სრულ გამოცხადებები თუ მოჩვენებები. აი ეს ის საცდურებია, რომელიც შეიძლება ადამიანს დაეუფლოს სწორედ ბოლო მომენტში გარდაცვალების. ეხლა მერყეობა წმენაში, ესე იგი პირველი საცდურზე ვილაპარაკოთ, შეიძლება ადამიანს რაღაცა უცბად დაეწყოს რაღაცა ეჭვები. ეს ეჭვები, ეს რაღაცნაირად ფიქრები იმასთან დაკავშირებით, საიქიო ცხოვრებასთან დაკავშირებით, ღვთის წმენასთან დაკავშირებით, ზოგადად ყველაფერი იმასთან დაკავშირებით, რასაც ასწავლის წმინდა ეკლესია, ამას უნდა რა თქმა უნდა დაუპირისპირდეს ადამიანი და
პირდაპირ აი ამ ფიქრებს, აი ამ შტაგონებებს, ესე იგი მან უნდა დაუპიროს პიროს კიცეწმერა და უთხრა, ესე იგი თვითონ თავის თავს უთხოს, რომ ესე იგი მე მწამს ჭეშმარიტად ყველაფერი ის, რასაც გვასწავლი ჩვენ წმინდა ეკლესია, მე მწამს უფალი და უფალო გამაძლიერე მე სარწმუნოებაში და ნუ შეარყევ ჩემ წმენას. Ну, მომცემ საშუალებას იმისა, რომ რაღაცნაირად მე დავეჭვდე რაღაც იმაში, რაშიც არ შეიძლება დაეჭვება. მეორე საცური, როგორც უკვე გითხარით, ეს არის სასოწარკვეთილება. რა ტიპის სასოწარკვეთილება? ესე იგი, შეიძლება დაემართოს მოწმული ადამიანს, ესე იგი, მამ შეიძლება ახსენდებარა თავისი ცოდვები და მრავალი ცოდვები ახლა შეიძლება უკვე სიკვდილის წინ ახლა მრავალი ათეული წელია გავლილი და ცოდვები ბუნებრივია შეიძლება იყოს არ თუ ისე მცირე და შეიძლება მას დაეუფლოს სასოწარკვეთილება, რომ აი რაღა აცხონებს მას, აი ამ ცოდვების პატრონს რაღა აცხონებს მას. ბუნებრივია ნიკოდიმოს საწმინდელი გვეუბნება ჩვენ, რომ ჩვენ უნდა ვფიქრობდეთ იმაზე, თუ რა რომ ცოდვილები ვართ, რომ ცოდვები ჩადინება, მაგრამ არ შეიძლება ამან რაღაცნაირად ამ მთლიანად გადაფაროს, მთლიანად შთანთქას უფლის მოწყალება, უფლის მოწყალება და უფლის დიცულოვნება, რაც მათაც საოცარი დიცულოვნება და მოწყალება აქვს ადამიანის მიმართ და არ შეიძლება ჩვენ ეს დაგვავიწყდეს და მხოლოდ ცოდვები გვახსენდებოდეს, რომელმაც შეიძლება ჩვენ გაფიქრებინოს, რომ ვერანაირი ძალა უკვე ჩვენ ვერ გვიშვებს. ეს უკვე არის არა განცდა ეთვისთა ცოდვათა და არა იმდენად განსაჩვისაც ოდოს რამდენად სასოწარკვეთილება, უკვე უიმედობა. უიმედობაში როცა არის ადამიანი, როცა ფიქრობს, რომ უკვე მას იგი ვერ ცხონდება და ამ დროს ძალიან კარგია, რომ ჩვენ ვიფიქროთ იმაზე, თუ რა მოხდა ჯვარცმისას, როგორ გამოგვისყიდა ჩვენ უფალმა, როგორ თავი ჯვარცმით, აღდგომით გამოგვისყიდა და რისთვის მოვიდა ის, რისთვის განკაცდა, ანუ ამხელა 8 წლი გასწია მან ჩვენთვის, მისი მოწყალების, ესე იგი ესეთ მის მოწყალებაზე ვიფიქროთ და აი ეს დაუპირისპიროთ ჩვენს სასოწარკვეთილებას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, სამართლიანია უფალი, ყოველად სამართლიანი არის, მაგრამ ასევე ყოველად მოწყალე არის და ორივე ერთად არის შეზავებული. ასე რომ ესე იგი აქაც საჭირო რომ ადამიანმა ზომიერება გამოიჩინოს და არ ჩავარდეს სასოწარკვეთილებაში, არ დაკარგოს იმედი იმისა, რომ უფალი არამარტო ჯის, არამედ კიდეც იწყალებს ხოლმე ადამიანს. მესამე საცური ეს გახლავთ ამბალდარება, ეს პირიქით ამის საწინააღმდეგოა, ესე რომ ზოგს ხო ესე იგი შეიძლება ისე საოცარი დაეუფლოს უიმედობა და ესე იგი სასოწარკვეთილება ცოდვების სიმრავლის გამო და ზოგიერთი პირიქით შეიძლება ამან დაიწყოს მოგონება, უბრალოდ ეს თვითონ არ იწყებს, ეშმა ორივე შემთხვევაში ეშმა კი აკეთებს ამას, ის შეახსენებს მას გააკეთებულ და ბერკეთილ საქმეებს, მის ლოცვას, თქვათ, მარხვას, ასე შემდეგ, აღსარებს, შეიძლება ცრემლებიც გაახსენოს, სინანული ცრემლები და ასე შემდეგ, ასე ამ ქვეყნიური კეთილი საქმეები, ხორციელი კეთილი კეთეები და ასე შემდეგ და ჩააგდოს ამპარტავნებაში, რომ აი ეს უკვე ისე ღვაწმოსილი არის, რომ მას ახლა რაღა დაუდგება მის ცხონებას წინ და ასე შემდეგ, რაღა თქმა უნდა ესეც არის ძალიან სახიფათო რამ და ესე იგი აქაც უნდა დაიმდავლოს ადამიანმა თავი და უნდა ფიქროს იმაზე, რომ ესე იგი მას ბევრი ცოდვაც აქვს ჩადენილი და კაც მარიცის მისი აი ეს სიკეთეები ღვთის წინაშე რამდენად შერაცხილ იქნება, რამდენად შეირაცხა უკვე სიკეთეც, შეიძლება რაღაც ანგარებით იყო გაკეთებული, რაღაც ამპარტავნებით იყო გაკეთებული, რაღაც კიდე კაც მარიცის რითი, ასე რომ ესე იგი არ უნდა დაეყნოს, არ უნდა დაიმედდეს თავისი კეთილი საქმეები და თავისი ღვაწლი ცხოვრების მანძილზე, რაც მან გასწია. და მეოთხე, ეს გახლავთ სხვადასხვაგვარი ჩვენებები, ეგრეთ წოდებული გამოცხადებული სრულ გამოცხადებები, რაც შეიძლება ჰქონდეს სასიკვდილო სარეცელზე ადამიანს. და აქ ნიკოდიმოს თავწმინდელი ახსენებს ყველას, რომ შეიძლება ნათლის ანგელოზის სახე მიიღოს ეშმაკმაო და მოაჩვენოს თავი, რომ ნათლის ანგელოზია, შეიძლება სხვა სახეებიც მიიღოს, ნებისმიერ ადამიანის სახე შეუძლია მას მიიღოს, ნებისმიერ ადამიანად მოაჩვენოს მას თავი და აქაც საჭიროა თავდაბლობით შევიჭუროთ ჩვენ და მიმართოთ აი ამ ყველა ამგად, თუ იქნა ასეთი გამოცხადება, რომ ჩვენ არა ვარ დღისი აი მე გამოცხადების ხილვისა, რომ უფალმა
ფალესტინაში ჩვენ არაფერი ისეთი არ დაგვიმსახურებია და არც ავართ მოწადინენი, მოსურნენი ამ გამოცხადებებისა. ესე იგი, ჭეშმარიტიც რო იყოს გამოცხადება, ეს ეხება ყველა დროს ჩვენი ცხოვრებისა რა. ჭეშმარიტიც რო იყოს გამოცხადება, ამ შემთხვევაშიც კი ჩვენ თუკი თავდაბლობის გამო, ესე იგი, თავ შევიკავებთ მისი მიღებისაგან, ესე იგი, რაღაცნაირად ვიქნებით და ეჭვებული ამაში არა, ეს არ შეგვერაცხება ჩვენ ცოდვაში, ყველა მამა ამას გვეუბნება, რომ ჭეშმარიტიც რო იყოს გამოცხადება, თუ ჩვენ რაღაცა თავდაბლობის გამო ჩავთვალეთ, რომ ეს შეიძლება არ იყოს, ჩვენ არ გვეკუთვნის და ჩვენ არ გვეხება რა, ამის გამო ჩვენ არ დავიჯებით, მაგრამ თუ კი ჩვენ მივიღებთ სულ გამოცხადებას რა, მაშინ ეს კი სახიფათოა, იმიტომ რომ კაცმარიტიც რა შეიძლება აი ამ ჩვენებების დროს რა შეიძლება ეთქვას ადამიანს რა, ბოლოტისგან რა ხრიკი იქნას გამოყენებული. აი იგი ცდილობს, რომ აი ბოლო წუთებში მაინც ესე იგი აცნოს ადამიანს, განსაკუთრებულ უმაში შეიყვანოს, საცდოში შეიყვანოს და კიდევ ერთი საცდური შეიძლება ეს ახლა ზოგჯერ ამასთან აერთიან, აი ნიკოდემოს საცდურს, მაგრამ ამ მეოთხესთან აერთიანო შეიძლება საკეთაც კი იყოს გამოყოფილი. ეს არის ის, რომ ესე იგი ბოლოტი ძალანუ ეშმაკი ცდილობს, რომ ადამიანი ამ ქვეყნიდან გაიყვანოს რაიმე ცოდვიანი განწყობით. ცოდვიანი განწყობით. ეხლა ყველა ადამიანს აქვს რაღაც შეყვარებული ცოდვები, რომლის მიმართ განსაკუთრებულად მიძეკილია, რომლის მიმართ განსაკუთრებულ სისუსტეს იჩენს და აი შეეცდება ის, შეიძლება შეეცადოს ყოველ შემთხვევაში იმას, რომ აი ეს ცოდვეთი მიდრეკილებები გაუღვიოს მას, ეს ნებები გაუღვიოს, რომ აი ამ განწყობით გავიდეს. ამ განწყობით გავიდეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რა სულისკვეთებით გადის ამ ქვეყნიდან ადამიანია რა. როგორ მოიხელთებს მას, უფალი რა მდგომარეობაში მოიხელთებს და აქაც აი დიდი სიფხიზლეა საჭირო, როგორღაც მაქსიმალურად ჩამოიშოროს ადამიანმა ეს განწყობა, ცოდვიანი განწყობა და გავიდეს ღვთისმოშიშებით, თავდაბლობით, სიყვარულით და ესე საფრთხეებზე ფიქრით და უფლის მოწყალებაზე და უფლის სამართლიანობაზე ფიქრით და აი ასე წასდგეს უფლის წინაშე. ასე რომ აი ეს არის ძა საკმაოდ მნიშვნელოვანი და თითოეული ადამიანი უნდა ზოგადად ემზადებოდეს გარდაცვალებისთვის, უნდა ფიქრობდეს იმაზე, აი ამ წუთზე, რომ მერე რაღაცნაირად არ აღმოჩნდეს, ასე იგი ცოტა არ დააბნიოს იგი აი ამ მდგომარეობამ, რაც შეიძლება მას დაეუფლოს გარდაცვალების წინ. საერთოდ ხა ამ გარდაცვალებასთან დაკავშირებით, ესეთი რამ ხა მომზადებასთან დაკავშირებით, ესეთი რამ მინდა თქვა, რომ ხა თქვა უნდა ხშირია შემთხვევები აღწერილი ეკლესიის ისტორიაში და საერთო ზოგადად ისტორიაში, თუ როგორ კვდებიან ადამიანები, ის ადამიანები, რომლებიც არიან ღვთისმოწინააღმდეგეები ან პირიქით ღვთისთვის სათნო ადამიანები. ეს ზოგჯერ ამ დროს მჟღავდება კიდევაც მათი გამვლელი ცხოვრება და ესეთი საინტერესო მაგალითებიც არის ხოლმე, რომ აი მაგალითად ამბობენ, რომ ესე აღწერილია ვოლტერის გარდაცვალება, რომელიც ხშირად ესე იგი რომელიც გამოირჩეოდა ღვთის ბრძოლობით, ღვთის საწინააღმდეგო შეხედულებებით, აზრებით, ქილიკობდა ხშირად ამაზე და აი მას ძალიან უჭირდა, აი ყვიროდა, რაღაც ტკივილები ჰქონდა და თხოვდა ექიმს, რომ ნახევარ ჩემს ქონებას მოგცე, მოგონთ 6 თვით გამიხანგრძლივე ცხოვრება, თორე მე წავალ ჯოჯოხეთში და ჩემთან ერთად ჩვენ წამოხვალო და სხვადასხვა უნდოდა რომ მღდელი მოეწვიათ მისთვის და რომ შემსუბუქებინა მას თავისი ცოდვები, მაგრამ მასავით მოაზროვნე ადამიანები ეხვია მას გარშემო და მათ არ მისცეს საშუალება და ძალიან საინტერესოა იმ ქალის მოგონება, ვით მას უვლიდა, მე მოწყალების დაიღო ის და როდესაც მას შემდეგ შესთავაზეს, რომ კიდე სხვა ადამიანისთვის მოეარა, რომელიც ესევე სიკვდილის სასიკვდილო სასაცილზე იყო, მან იკითხა მორწმუნეა თუ არა ეს ადამიანიო და რატო კითხულობს, იმიტომ რომ მე როც ნახე აი ლოტერის სიკვდილი, ისეთი რამ გადავიტანე, რომ არანაირი ქონების ფასათო მე უძმონო ადამიანს აღარ მოვლიან და ამას თუ უთხეს, რომ არა ეს ძალიან მორწმუნე კაცია, ღვთისმოშიში ადამიანიო, ერთ-ერთი ინგლისელის სახში თხოვდნენ რომ დახმარებას და ამის შემდეგ დათანხმდა იგი, ამის შემდეგ მივიდა და ხა ჩვენი საუბარი მინდა დავასრულო, რადგან უკვე დრო აღარა გვაქვს ჩვენ. ერთი შემთხვევით, ორი ძმა იყო, ორი ხორციელი ძმა იყო და ერთი მათგანი იყო ეკლესიური, ეს მე 20 საუკუნეში ხდება ეს ამბავი
და მეორე არ იყო ეკლესიური. ეს ეკლესიური ძმა თხოვდა თუ სულთავიზმას ეუბნებოდა და დაიწყე ეკლესიური ცხოვრება, ილოცე, იმარხული, აღსარება თქვი და ერთხელაც ამ ძმამ უთხრა, რომ მე აუცილებლად მაგას გავაკეთებ, როდესაც თუ ასაკში შევალ, ჩემი მშობლების ასაკი როცა მექნებაო და ეხა მე აი გართობა მინდაო, რაღაც სხვანაირი ცხოვრება მინდაო და მე ამას მერე გავაკეთებ, მაგასო პირდებიო. და უცბად აი ამ ძმამ, ოწმუნე ძმამ, როგორც ჩანს აი გულისხმა მიეცა მას რაღაც ისეთი და უთხრა, რომ იცოდე ძმაო, არ დაიგვიანო, არ დაგაგვიანდესო. და მოხდა ისე, რომ ეს წინასწარმეტყველი აღმოჩნდა ეს სიტყვები, რომ რამოდენიმე დღეში ურეკავენ ამ ძმას, ეურნებიან, რომ მისი ძმა ავარიაში დაიმტრა და ვერ შემდეგ მიიდის ის საავადმყოფოში, ექიმი ეუბნება, რომ მიუხედავად მათი ძალისხმებისა ვერ გადაარჩინეს ეს ძმა, იგი გარდაიცვალა და აი სწორედ საავადმყოფოში ყოფნისას უცბად მას მიეჩება, იგი იხილავს ასეთ რამეს, ეს ცოცხლად გადარჩენილი ძმა, იხილავს თავის ძმას, რომელიც მას მიუახლოვდება და ეტყვის ორ სიტყვას: მე დავიგვიანე. და ეს ხრება მე ეს აი ეს სიტყვები, ეს რაღაც საშინელი სიტყვები შეიძლება ითქვას, ძალიან ჭუის სასწავლებელი უნდა იყოს და მე ალბათ უპრიანია, რომ ჩვენ ამ ეკრანიდან, ჩვენი ტელევიზიიდან, საპატრიარქოს ტელევიზიიდან მიმართოთ ყველა ადამიანს და უთხრათ, რომ არ დაეგვიანოთ, ნუ გადაზდებთ მონანიებას, ნუ გადაზდებთ ეკლესიურ ცხოვრებას, რომ აი ამ ადამიანივით მე არ იფიქროთ, რომ მე დავიგვიანე, იმიტომ რომ ეს დაგვიანება უკვე საბოლოო დაგვიანება. დიდი მადლობა მამა ზურაბ, საინტერესო საუბრისთვის. მე შეგახსენოთ, გვესაუბრობდა დეკანო ზურაბ ცხოვრებაძე, 9 საათი მო